ახალციხის მუნიციპალიტეტის სოფელ საყუნეთში მოსახლეობას ხორები ეხოცება. დაავადება ორი თვის წინ გავრცელდა. ადგილობრიობის ნაწილმა ცხოველი იქამდე გაყიდა, ვიდრე დაავადდებოდა. უმეტესობამ კი მათი გადარჩენა ვერ შეძლო. ერთი მომიკდა დედაღორი 150 კილომდე იყო თავისათი გოჭით. ერთი წლის ტახი მყავდა და ორიც მარტის გოჭები იყო, ბურაკები, ისინიც არ იყვნენ პატარები. ასე ვიზარალებთ ერთ ხელის დარტყმით. ესე იგი 19 სული. 4 სული იყო დიდები, დიდები უკვე რა არის. არა, და დანარჩენი იყო 4 თვიანებია, 3 თვიანახევრიანები. ო და პირველი შეხვდა დედაღორს შეხვდა. დიდ ღორს იყო ასე 60 კილოვანი, 70 კილოვანი. მოკდა რა. საყუნეთის მოსახლეობა ადგილობრივ ხელისუფლებას ყურადღებობაში ადანაშაულებს. ამბობენ, რომ მათი ამბით არავინ დაინტერესებულა, მათ შორის არც გამგებლის წარმომადგენელი. თუმცა ამბრალდებას კატეგორიულად უარყოფს ელგუჯა ჯვარიძე. გამგებლის წარმომადგენელი ირწმუნება, რომ ორ კვირაში ერთხელ ყველა სოფელში მიდის. არაფერი ინფორმაცია არ არის მაგის თაობაზე, რომ პირ თუ რაღაც დავადება აქვს, მით უმეტეს ღორებს. უშინაც ვიყავ მე თვითონ პირადად საყუნეთის აგარაში, არაფერი ინფორმაცია არ არის განამ მიღია. ელგუჯა ჯვარიძის მსგავსად ღორების დაავადების შესახებ არაფერი იციან სურსათის უვნებლობის სამსახურის სამცხე-ჯავახეთის რეგიონულ სამსახურშიც. ჩვენთან არ იყო შემოსული შეტყობინება სოფელ საყუნეთიდან ცხოველის დაავადების ან დაცემის შესახებ. საყუნეთში მცხოვრებლები ვარაუდობენ, რომ ღორს ჭირი აქვს. ზარალის ასარიდებლად მოსახლეობის ნაწილმა ცხოველი დაავადების გამოვლენის პირველივე დღეებში დაკლა და საკვებად გამოიყენა. რავი არ ჭანდა და დავკალით ისე. და სხვაში სოფელში თქოს ის არის ამანტყოფობაო, მაგრამ მე არ ვიცი. სურსათის უნებლობის სამსახურის სამცხე-ჯავახეთის რეგიონულ სამსახურში მოსახლეობას დაავადებული ცხოველი საკვებად გამოყენებას არ ურჩევენ. დაავადებული ღორის ხორცი და ნებისმიერი ცხოველის, რომელიც არის დაავადებული, აგონიაში მყოფი, არ შეიძლება რომ მიიღონ საკვებად. მით უმეტეს არ შეიძლება რომ ცხოველი დაიკლას სასაკლაოს გარეშე. ღორების ვაქცინაციას სახელმწიფო არაფინანსებს. მსგავსი ზარალი რომ თავიდან აიცილონ, სპეციალისტები ფერმერებს ურჩევენ ცხოველს აუცილებლად ჩაუტარონ გეგმიური ვაქცინაცია. როდის და რა პრეპარატით უნდა აცრან ღორი, ამისთვის ფერმერებმა კონსულტაციები კერძო ვეტერინარებთან უნდა გაიარონ.